ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ტაბულას დირექტორი ხალბატონი თამარ ჩერგოლეიშვილი. მოგესალმებით, თამარ. გამარჯობა, გამარჯობა გიორგი. ეს არის სალმები მაყურებელს. საღამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. თამარ, ეს არის ბრძოლის სხვა ხარისხში გადატანა. თქვენ განაცხადეთ ასეთი რამ მას შემდეგ, რაც ჩვენ ვიხილეთ ის მოვლენები, რომელიც განვითარდა პრემიერ-მინისტრის სახლთან. რას გულისხმობთ ბრძოლის სხვა ხარისხში გადატანას? სანამ საუბარს დავიწყებ გიორგი, ჩემი თხოვნა იქნება რომ საუბარი ჩემსა და თქვენ შორის შედგეს, იმიტომ რომ მე მინდა პირველ რიგში რუსთავიორის მაყურებელს ვცე პატივი და არ ჩავერთო იმ გაუგებრობაში, რასაც აი ახლა ცოტა ხნის წინ ვადევნებდი თვალყურს. მე მესმის რომ ემოციურ თემებზე ვსაუბრობთ, მაგრამ მე მჯერა რომ ადამიანებს აქვთ შესაძლებლობა ემოციურ თემებზეც ისაუბრონ მშვიდად, ისე რომ მაყურებელს შეურაცხყოფა არ მიაყენონ. კი ბატონო, ვისაუბროთ მე და თქვენ. რაც შეეხება ბრძოლის სხვა ხარისხში გადატანას, ეს სიტყვები განაპირობა იმან, რომ პირველ რიგში პრემიერის მეორე დღეს გაკეთებულმა განცხადებამ, იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე შეკრების და გამოხატვის თავისუფლება ყოფილა არეულობა და ქაოსის მოწყობა ქვეყანაში, როგორც ჩანს პრემიერს არ წაუკითხავს საქართველოს კონსტიტუცია, არც მრჩევლები ყავს საკმარისად კვალიფიციური, რომ აუხსნას, რომ ის, რაც მის სახლთან ხდებოდა, გუშინ წინ, ეს არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება და ის ვალდებულია პატივის წეს ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას. და არა თუმან პატივი არ სცა, არამედ მათ არ მისცა შესაძლებლობა გამოეხატათ თავისი აზრი. აქცია მიმდინარეობდა მშვიდობიანი ფორმებით, მათ მიეჭრათ რამდენიმე ადამიანი, რომელიც შეურაცხყოფას აყენებდა, ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ესენი იყვნენ უბრალოდ გამვლელები, აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი იყვნენ პროვოკატორები, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვინც არ უნდა ყოფილიყო ეს, პოლიცია ვალდებული იყო, რომ აქციის მონაწილეთა უსაფრთხოება დაეცვა, ამის ნაცვლად არც ერთი გამვლელი თავდამსხმელი არ არის დაკავებული, სამაგიეროდ დააკავეს აქციის 7 მონაწილე, მათ შორის არის ტაბულას ფოტორეპორტიორი, რომელიც იქ პროფესიულ მოვალეობებს ასრულებდა. ჟურნალისტურის პროფესიული მოვალეობებისთვის ხელის შეშლა არის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლით გათვალისწინებული დანაშაული. თქვენ გულისხმობთ, რომ უნდა დაიწყოს გამოძიება, ვინაიდან ახალგაზრდეულისთა კავშირის ასოციაციის თავმჯდომარეს აცხადებს ამას. ნებისმიერი კვალიფიციური იურისტი ამას იტყვის, ეს არის უდავო, რომ პოლიცია, ხელისუფლებამ, სამართალდამცავმა სტრუქტურებმა აუცილებლად უნდა დაიწყონ გამოძიება იმ პირების წინააღმდეგ, ვინც შეუშალეს ხელი ტაბულას ჟურნალისტ, ტაბულას ფოტორეპორტიორს, შესრულებინა მისი პროფესიული მოვალეობა. ჯერჯერობით ამ გამოძიების შესახებ ჩვენ არაფერი აქვს მენია. თამარ, როგორია თქვენი მოლოდინი, როგორ გაგრძელდება ეს პროცესები? მოლოდინი ესეთია, რომ ჩვენ ხედავთ საზოგადოება ხელს ისე იშვერს ნაციონალური მოძრაობისკენ და ახსოვს, რომ ეს გზელი გეგმის ნაწილია. ნაციონალური მოძრაობისკენ, იმიტომ რომ ხელისუფლებას რესურსი არ გააჩნია, რომ საკუთარ თავში ეძებოს შეცდომები და ამ შეცდომების გამოსწორებით დაკავდეს, როდესაც არ გაქვს იმის პოტენცია და იმის ვთქვათ შესაძლებლობა, რომ რაღაცა ქვეყანაში გამოასწორო, ყოველთვის ეძებ დამნაშავეს, რომელსაც დააბრალებ, მაგრამ ეს ხერხი ფაქტია, რომ არ ემუშავებს, მას შეიძლება ემუშავა რაღაცა პირველი წლის განმავლობაში, მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან უკვე 2 წელი გავიდა. ჩვენ გვახსოვს დაპირებები იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა დაერიგებინა ბიძინა ივანიშვილს უფასო ფული, როგორ უნდა განახევრებულიყო კომუნალური გადასახადები, როგორ უნდა დაკლებოდა ლარი ბენზინს, როგორ უნდა მიეღოთ უფასო სოლარიუმები ადამიანებს და ნუ რა ვიცი, 1000 გიჟური დაპირება გვახსოვს, ხო, შეუსრულებელი. და ამის ნაცვლად, ამ დაპირების რაც შესრულებადია, იმის შესრულების ნაცვლად ჩვენ ხედავთ პრემიერს, როგორ დაფრინავს 45 კაციანი დელეგაციებით მაშინ, რა ქვია, ნიუ-იორკში და როგორ ხარჯავს მხოლოდ 16 კაცზე 9 მილიონ ლარზე მეც. ჩვენ ხედავთ, როგორ იხარჯება ოლიგარქის სტუდიაში ხმაურია განსხვავებით ჩემს წინ გამომსვლელი ორი სუბიექტისგან. მე არ ვარ მიჩვეული ყაყანს. მოგცემ სიტყვას, თქვენი ხმა არის მის და მოგცემ სიტყვას, ამიტომ გთხოვთ, მოусმინოთ და გადმოვალ შემდეგ თქვენთან. ხალბატონო თამარ. რა დაწყნარდებიან გამაგებინეთ. მოგცემ სიტყვას შემდეგ, როდესაც დავასრულებ. ხოთ სიმშვიდე იყოს სტუდიაში. ბაპატიეთ, ხალბატონო თამარ. არის მის თქვენი ხმა, მე გადმოვალ თქვენთან, როდესაც დავასრულებ ჩართვას. ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება იყოს დაკავებული, მოსახლეობაზე ზრუნვით, ის ბიუჯეტიდან დაახლოებით 180000 ლარს ხარჯავს იმისთვის, რომ 7 მილიარდის მფლობელ ოლიგარქს ხოტბა შეასხას
ნაკიდი გვერდებიდან საერთაშორისო პრესაში. აი ამით არის დაკავებული ხარ. როდესაც სიტუაცია არის ასეთი, როდესაც იმედგაცრუება ხელისუფლებით კატასტროფულად იზრდება. ცხადია, ბატონი ღარიბაშვილი უნდა ელოდოს იმას, რომ აქციები გაიმართება, აქციებს გამართავენ არა მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტები, არამედ ის ადამიანები, ვისაც მაგალითად ბიძინა ივანიშვილი სესხების გასტუმრებას დაპირდება. ინტენსიურიც გახდება აქციები. ცხადია, ველი, იმიტომ რომ ეს ბუნებრივი პროცესია, როდესაც ხელისუფლებას აცლის მოსახლეობა, როდესაც მოვაჯერ, თქვა ერთი წლის განმავლობაში, წლინახევრის განმავლობაში, როდესაც ხედავს, რომ მისგან არანაირი შედეგი არიდება, სასაკვირველია უკვე მიმართავს პროტესტის ფორმას და ეს არ იქნება მხოლოდ პოლიტიკური ოპოზიცია, ეს იქნება უკმაყოფილო მოსახლეობა, ის ადამიანები, რომელთაც ბიძინა ივანიშვილი მაგალითად ბინის მიმაში ბანკის სესხების გასტუმრებას დაპირდა და დღეს სახლებიდან ყრია. ის უფლება შეცელებული სტუდენტები 10000-ობით. გასაგებია, ხალბატონო თამარ, მიზეზი თუ არა საბაბი ამ აქციის იყო ბაჩო ახალაიას პროცესთან დაკავშირებული, ხვალ ელოდება ოჯახი და მისი მხარდამჭერები ელოდებიან იმას, თუ რა განაჩენს გამოიტანს მოსამართლე. თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ ამასთან დაკავშირებით? გაქვთ თუ არა თქვენს ეჭვი, რომ სასამართლოზე არის ზეწოლა და შეიძლება ამით იყოს სასამართლოზე რომ ზეწოლა და საქართველოში რომ ადამიანები პოლიტიკური ნიშნით იდევნებიან, ეს თქვა არა, ეს მე რას ფიქრობ, ეს არ არის მნიშვნელოვანი, მე მიკერძოებული ადამიანი ვარ. ეს თქვა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ, ეს თქვა საფრანგეთისა და საბერძნეთის სასამართლოებმა, რომლებმაც უარი უთხეს. აი ისევ ყაყანი. მოგცემთ მე თქვენ სიტყვას. კარგი, ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, თამარ ჩერგოლეიშვილი, ტელეკომპანია ტაბულას დირექტორი, გვერდზე მოდა. დიდი მადლობა. მადლობა.